მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. Რა სიუპირიზებს გიმზადებთ ახლო მომავალი, ანუ რა მოიჩქარის თქვენკენ. ნახოთება, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა სიუპირიზებს, რა საჩუქრებს, ასე ვთქვათ ქართულად, რა საჩუქრებს გიმზადებთ სამყარო თქვენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენთვის გაიშლება ოშოზე ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო და ვნახოთ ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგი და მშვიდობიანი იყოს. ინფორმაცია. Რა მოიჩქარის თქვენკენ, რა საჩუქრებს, რა ბონუსებს, რა სიურპრიზებს გიმზადებთ მომავალი. ჩანს ჰარმონია, სიმშვიდე, სამყაროს თანადგომა, გაწონასწორებულობა, კონტაქტურობა საზოგადოებასთან, მეგობრულობა, ორი ადამიანის ტკბილი ურთიერთობა. Არ არის გამორიცხული, რომ რომანტიული ურთიერთობა, გაგება, შეგნება, ურთიერთ პატივისცემა, მოთმინება, მიტევება, რომ ადვილად შეგიძლიათ ერთმანეთის. სიუხვე, რაც მოიჩქარის სამყაროდან ბონუსების სახით, საჩუქრის სახით, სიურპრიზების სახით, რაც მოიჩქარის თქვენთვის. Თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ეხლანდელი მაინტერესებს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Აქ ჩანს ურთიერთობა, ცოტა ერთგვარად სანერვიულო, ცოტა დაძაბული, შიშნარევი, საყვარელი ადამიანის დაკარგვის შიშით და ეს ურთიერთობა მინდა გითხრათ, რომ შეიცავს ორ განსხვავებულ ენერგეტიკას, ცეცხლოვან და წყლის ენერგიას, აგრეთვე შერწყმულია აქ სხვადასხვა ენერგიები. Სხვადასხვა რაც კი ენერგეტიკა არსებობს, გულის, სიყვარულის, მატერიალური, ცეცხლოვანი, შვიდივე ენერგეტიკული არხის ენერგეტიკა ჩანს აქ. Და შემდეგ ვნახოთ თქვენი მიდგომა, თქვენი დახვედრა, ასე ვთქვათ, თქვენი დახვედრა მომავლისთვის. Როგორ ხვდებით, როგორი განწყობით ხვდებით თქვენ მომავალს? Როგორი განწყობით? Ეს არის თქვენი განწყობა. Რატომ ხართ ასე დაძაბული, რატომ ხართ ასე დათრგუნული, რატომ ხართ ასეთი ნეგატიური განწყობით, რომ ბრძოლის ხასიათზე ხართ თითქოს, ხო? ბრძოლის, ეს უნდა გავიტანო ბოლომდე და ჩემია. Არ გინდათ? Ეს არ გვინდა, ხო? Აგრესიით, ძალის, დიდი ძალის ხმებით და ძალდატანებით და მთელი იმითი შუბლის მიწოლით არ ხდება. Უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი მოთმინება და უფრო მეტი მიტევება. თქვენი გონება, თქვენი ფიქრები ცოტა არ იყოს აი ამ აგრესიული, აი ამ ცოტა ემოციური აზრებით არის გაჭედილი და დაბინძურებული. Ნახოთ, აბა, აი ასეთი მიდგომით თქვენ რას მიაღწევთ? Ნახოთ, შევხედოთ. Თქვენ ხართ თავისუფლების მოყვარე ადამიანი. Ვერიტანს შეზღუდვებს, ხართ მეამბოხე ადამიანი, მაგრამ იცით რა არის, ყოველთვის ეს არ გამოგვდის ჩვენ, გვინდა თავისუფლება და მორჩა. ხო? Რაც გვეკუთვნის, მოდით ის იყოს ჩვენი და რასაც ვაპირებთ სხვის ბედნიერებაზე, რომ ავაგოთ, ის არ გვინდა. Იმას ნუ შევეპოტინებით, რაც გვეკუთვნის ჩვენ, ის იყოს ჩვენი. Მოდით ვნახოთ ახლა სამყაროს თანადგომა თქვენთვის, თქვენთვის სამყაროს თანადგომა. Აქ ჩანს ცოტა არ იყოს რაღაცა თქვენი პასიურობა, ან შეიძლება თქვენ იყოთ ეს, მაგრამ ტიპი ჩანს მამაკაცის სახით, რომელიც ცოტა გულგრილია, გულგრილი და უპასუხისმგებლო. Შეიძლება ეს იყოს. Მოდით ვნახოთ აბა რა კავშირში ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან. Რა კავშირში ხართ? Ცოტა არ იყოს განერვიულებთ ეს ადამიანი და გაღიზიანებთ, მაგრამ ერთ ჩვენიერ დღეს თქვენ იტყვით თქვენს სათქმელს. თქვენს სათქმელს, რომ ეს იქნება ან არ იქნება. Ასე.
მას წაუყენებთ თქვენ ულტიმატუმს. Იმიტომ რომ პირადად თქვენთვის აქ ჩანს ძალიან კარგი მომავალი და ეხლანდელი სიტუაცია კი ასეთია, რაც განერვიულებთ თქვენ. Მოდით ეს რაღაც ეხლანდელი სიტუაცია ავიღოთ, იმიტომ რომ ისეთი ლამაზი მომავალი გელოდებათ, რომ აი არ მინდა ამ ეხლანდელმა სიტუაციამ გააფუჭოს აი ეს მომავალი, რაც მოიჩქარის თქვენკენ. Აბა ვნახოთ კიდევ როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, აი ამის ფონზე. Სამყარო, ოშოძენტარო როგორ ხედავთ? Როგორ ხედავთ? Რაღაცას აცნობიერებთ. Აცნობიერებთ თქვენ გადაფასებას ახდენთ, სავარაუდოდ თქვენი ეხლანდელი სიტუაცია თქვენ არ მოგწონთ, თქვენ ამთავრებთ ამ ურთიერთობას, რომელიც განერვიულებთ, აცნობიერებთ გადაფასებას ახდენთ და რაღაც სწორ გზაზე დგებით თითქოს. Მინდა შეგახსენოთ, რომ როცა ცხოვრება გვაწვალებს, ხო, როცა ათასნაირი პრობლემა, როცა რაღაც ათასნაირი დაბრკოლება, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ სწორ გზაზე არ დგეხართ. Და უნდა მონახოთ, უნდა მოძებნოთ რაღაც აი სწორი გზა, რომელიც უფრო მშვიდობიან, მშვიდობიანად გაგატარებთ, გესმით, აი ამ, რა ქვია, წუთის სოფელს, ასე ვთქვათ. Როცა გაწვალებთ, ეს უნდა იცოდეთ, რომ თქვენი გზა არ არის. Აი როიტყვენ ხოლმე მაგათად ვერი კვანჯაფარიძე, როგორც ამბობს ფილმ მონანიებაში, ეს გზა მიგიყვანთ ტაძრამდე, გესმით? Აი ამას უნდა დაუფიქრდეთ. Ასეთ ბორძიკით ტაძრამდე თქვენ ვერ მიხვალთ იმ გზით და ამიტომ კურსი უნდა შეცვალოთ. Ნახოთ აბა თქვენი კურსი, ცხოვრებისეული კურსი თქვენი. ეს არის სიმწიფე, ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც რაღაცნაირად გაიძულებთ თქვენ, რომ შეცვალოთ აი ეს კურსი. Იმედია, რომ თქვენ შეცვლით და ვიმედოვნებ, რომ თქვენ შეცვლით, იმიტომ რომ იმდენად კარგი მომავალი ჩანს. Ეს უკვე ჩანს აი თქვენი შეცვლილი კურსი და აი ამ შეცვლილი კურსით თქვენ გაივლით აი ამ თქვენს გზას, რომელიც მიგიყვანთ აი ამ მომავლის გზაზე დაგაყენებთ. Მერე გაჩვენებთ თქვენ როგორი აი ეს 4 კარტი, როგორი შედგა თქვენი მომავლის პროგრამა, ასე ვთქვათ. Რას აკეთებთ თქვენ მომავლისთვის, თქვენი აი კარგი მომავლისთვის? ნახოთ აბა. Თქვენ აცნობიერებთ, რომ თქვენის არ ხართ, რომელიც აქამდე იყავით, რომ გეგონათ თქვენ ამის გამკეთებელი იყავით, თქვენ არ ხართ ის. Და სინამდვილეში რომ ხართ სხვა პიროვნება. Ძალიან კარგი. Თქვენ უკვე დგებით სწორ გზაზე. Თქვენი ნამდვილი სახე გამოჩნდა და თქვენს ნამდვილ სახეს გამოაჩენს აი ეს განსაცდელი, რაც რან განსაცდელში თქვენ იმყოფებით ეხლა, ან სულ ახლო წარსულში იყავით ამ განსაცდელში. Ვნახოთ აბა, ეხლა მაინტერესებს მე თქვენ ალბათ ეხლა რა შეკითხვა დავსვა. Ხო, ნუ რა პირად ურთიერთობაზე შევეკითხოთ მომავლიდან. Რა სიხარული მოდის პირადი ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. Პირად ურთიერთობების სფეროში, ეს ანთელი გამოვაჩინოთ. Პირადი ურთიერთობის სფეროში რა სიხარული მოდის თქვენთვის? Პირადი ურთიერთობის სფეროში რა სიხარული მოდის თქვენთვის? Ცოტა არ იყოს გამოფიტული ჩანხართ და გადაღლილი ჩანხართ, ემოციურად გადაღლილი, მაგრამ აქ არის სამყაროს ციფრი, ცხრიანი, ცხრა არის სამყაროს ციფრი. კოსმოსიდან მოდის ენერგია თქვენზე და ეს გაძლევთ, ეს გამდიდრებთ და გავსებთ ამ ენერგიით. Ხო, ნახოთ, პირადი ურთიერთობა. Ამის მერე ჩანს უკვე თქვენი თითქოს ცხოვრების დინებას მიყვებით, უკვე სიმშვიდე ჩანს, სულიერი სიმშვიდე. Სულიერი სიმშვიდე, თითქოს აი მიიღეთ ეს მოცემულობა, ეს ტკივილიანი მოცემულობა, რაც თქვენ გაიარეთ და რასაც თქვენ ეხლაც გადიხართ, ალბათ სავარაუდოდ, რასაც თქვენ ეხლაც გადიხართ. ეს არის ტკივილიანი ურთიერთობა, სულიერი ტკივილი, რომელმაც თქვენ გამოგფიტათ, უბრალოდ დაგხალათ. ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. კარგი, ჰარმონიული ურთიერთობა წყვილებს არ უნდა ღლიდეს, ხომ გესმით? Არც მამაკაც, არც ქალბატონს. Harmoniული ურთიერთობა პირიქით სიყვარულით ავსებს ორივეს, ქალსაც და მამაკაცსაც. Როცა ეს არის ერთგვარი ტესტი. Თუ თქვენ იღლებით ურთიერთობაში, ესე იგი, ეს თქვენი წყვილი არ არის და უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. Შემდეგ ვნახოთ აბა პირადი ურთიერთობა მომავლიდან. А თითქოს თქვენ ეგუებით რაღაც თქვენს ბედს, თქვენს ცხოვრებას და
ვნახოთ რაღაც ძალიან კარგი, რომ მოდუნება ჩანს აქ, მოდუნება და უკვე აცნობიერებთ, რომ დაღლილი ხართ და მიყვებით ცხოვრების დინებას. Აი ნახეთ, მიყვებით ცხოვრების დინებას და თვითონ მოვა თქვენ ცხოვრებაში, აი ეს ჰარმონიული ურთიერთობა, რომელიც აგავსებთ როგორც ფიზიკურ დონეზე, სიმშვიდეს მოგვრით, ასევე სულიერ დონეზე, მენტალურ დონეზე. Სამყაროს თანადგომა, თქვენი ბედნიერება. Ბედნიერად გრძნობთ თქვენს, თქვენ ამ ურთიერთობაში. Აი ეს არის, ეს არის ჰარმონია. Harmoniul ურთიერთობა კიდევ გიმეორებთ არასოდეს არღლის ადამიანს. Როცა რომელიმე იღლება, ესე იგი აქ ენერგო ვამპირისთან გვაქვს საქმე და ხდება ენერგიების წაგლეჯვა. Აი ახლა მინდა გაჩვენოთ თქვენ ის ბედნიერი მომავალი, ასე ვთქვათ, სიურპრიზი, რომელზედაც თქვენ საუბრობთ. Რა სიურპრიზებს გთავაზობთ მომავალი? Ai surprizebia ce mucargo, rugor ce tahtit, videos bolus ca ce nept metkirom githarit, ai esari. Es otri arganit, șemdgari, ai es. Es egipirveli, accians, ai ragața, este emoțiulit, arsulis, kivilienit, arsulis, meret, kveni, canmart, oibadat, kveni, auțile blubarum, da, isvenot. Auzilebluba, rom daisvenot, sadgats ganmartovdit, daisvenet, sadme zvaze tsadit an ravizi mtashi da ipikret, kho, gadapaseba moaghtinet da gaushvit tsarsulshi. Ai nakhet, ai eseti mshveniri ulamazesi 4 arkani amovida, sikhvarulis, urtiertobis, urtiertanadgomis, samqaros tanadgomis, samqaro tkventan ari akhlos. Modit amas movașorebt da ai ese dascrinet. Ese dascrinet. Ai ese aris tkveni programa. Vinc ekhla miqurebs. Ra surprizebs gimzadebt momavali, ra moichkaris tkvenken. Ai es moichkaris tkvenken bedniereba, urtiert gageba, megobroba, simshvide, harmoniuloba. Ai să te iau informația oșodzen darosgan ce mukargebo. Minda gisurut, ჯანმრთელობა და ბედნიერება. Gamoxvatet tkveni madlieroba. Videos mimart metukatsalat. Gamoxvatet tkveni madlieroba taros mimart. Es madlieroba auzilebelia tkventvis, tarostvis, chemtvis da taros samqaros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Și gaxenet chems telefonis numers. Matvis, visat mogesurebat personalurat aros gashla. 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damireket, damimesijet, davtkvat dro saati da tkventvis gaishleba taro. Tkvensave shekitkhvebze. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamtveloba, betnireba, kargat qopna. Da, ghtis parveloba konodet. Momaval, shekhvedramde.